აფხაზეთიდან დევნილი მსახიობი, რომელმაც დიდი რისკის ფასად თეატრის უნიკალური ექსპონატები გადაარჩინა. სოხუმის თეატრის დასის წევრი და საქართველოს დამსახურებული არტისტი ლიანა მიქაშავიძე საკუთარ თავზე შემოქმედებაზე თეატრსა და დევნილობის წლებზე ავტობიოგრაფიულ წიგნში ყვება, რომელსაც საზოგადოება 7 ივლისს წარუდგენს. აფხაზეთის ომის დროს ის დააჭრილებს ეხმარებოდა სოხუმის დაცემიდან მეორე დღეს კი ოკუპირებული რეგიონი თეატრისთვის ფასდაუდებელ ნივთებთან ერთად დატოვა. სწორედ მისი დახმარებით მოხერხდა სოხუმის თეატრის არქივის გადარჩენა. აი, სოხუმის თეატრი. შემდეგ, როდესაც დაიწყო თეატრი, გადავედით გვერდით. რიწა იყო სასტუმრო და იქ ცხოვრობდით. ისა მოხდა, რომ ეს ტკივილი ბევრჯერ განიცადა. რამდენჯერმე მოუწია საცხოვრებელი ქალაქის და მისამართის შეცვლა. მსახიობი მშობლების დედის ერთა შვილი სოხუმის თეატრის შენობაში გაიზარდა. კედლებს მიღმა მიმდინარე სამამულო ომი კი თითქმის არ უგრძნია, რადგან მშობლებმა მისთვის შექმნეს ის ხაპარი, რომელმაც მთელი ცხოვრება ასაზრდოვა. მე ამათ ვიცნობდი, აი ტასო აბაშიძე, ლიდა ყარალაშვილით, ცეცილია წუწუნავა, ქეთო და კოტაში რომ არის. შალვა დადიანს თავისთავად ვიცნობდი. სოხუმში ქართული თეატრი დიდი ხნის გახსნილი არ იყო, თუმცა უკვე სარგებლობდა განსაკუთრებული სიყვარულით. ალბათ ამანაც განაპირობა, რომ სცენაზე გამოჩენილი 6 წლის ლამაზი, მხიარული გოგონა ძალიან მალე მოექცა ყურადღების ცენტრში და თეატრის ყველაზე ახალგაზრდა მსახიობი გახდა. ყველაზე პოპულარულიც, მთავარი როლებით და გამორჩეული პარტნიორებით. ამადგან გამოვყოფდი ლოპე დე ვეგას ცეკვის მასწავლებელი. ფლორელას ვასრულებდი, რომელიც დადგმული იყო, ცეკვები დადგმული იყო ცნობილი დავით მაჭავარიანის მიერ და თვითონაც აღფრთოვანებული იყო, რომ მე ადვილად ვიზეპირებდი ილეთებს. მამა ყოველთვის სთხოვდა, რომ მის ირგვლივ მომხდარი ამბები ფურცელზე გადაეტანა. ხან ახალგაზრდობის, ხან სიზარმაცის დაუდროობის გამო ამ თხოვნას მხოლოდ გულით ატარებდა. და მერე, როცა ამის დრო დადგა, მიმოლული ემოციები და მოგონებები ფურცლება დაიკინცა. მე მწერალი არა ვარ, მაგრამ დავწერე წიგნი სოხუმზე, ქალაქზე, ჩემ თეატრზე. ალბათ იცით რა, ადამიანმა 85 წელი მაინც უნდა იცხოვროს, რომ მოგონებებით დაწეროს წიგნი. ასე მომივიდა მე. ძალიან საინტერესო ცხოვრება გავიარებ. აფხაზეთის ომის პირველი დღიდან დაჭრილი მეომართა დახმარებისა და ხსნის კომიტეტის წევრი გახდა. ამ ამბების გახსენება ნაკლებად მოსწონს და როცა ვეკითხებით, როგორ მოახერხა, რომ სიკვდილის შიშის და უიმედობის დროს სოხუმის დაცემის მეორე დღეს, როდესაც თავადაც სიჩქარეში ტოვებდა ქალაქს, ერთ ზურგ ჩანთაში მთელი სოხუმის თეატრის ისტორია ჩაატია, მხოლოდ ერთი პასუხი აქვს. მე წამოვიღე თეატრის მასალები, ჩასაცმელიც არ ქონდა არაფერი, მაგრამ წამოვიღე სურათები და კიდე რაც მთავარია, პროგრამები წამოვიღე ძალიან ბევრი და რეპერტუარი. და მერე როცა ცხოვრება თავიდან დაიწყო, კვლავ სჯერა, რომ დაბრუნდება. ესაა ის დაპირება, რომელიც 1993 წლის 28 სექტემბერს, საკუთარ 55 დაბადების დღეზე საყვარელ ზღვისპირა ქალაქს დატოვებისას მისცა. ვითამაშეთ ჩვენ დიდოსტატის მარჯვენა. ყველა შავებში ვიყავით ჩაცმული. წაგებული ომიდან ჩამოსული მსახიობები ვიყავით და ვთამაშობდით ამ სპექტაკლს. უამრავი მაყურებელი დაესწრო. ამ მსახიობების ნახვა ყველას უნდოდა. და ჩვენც მაყურებელთან წავდექით, როგორც წაგებული ომის მონაწილენი, შავებში ჩაცმულები. და მოლოდინი ქონდა, რომ დადგებოდა დრო, რასაც ეხლაც ველოდებით, რომ მოხდება სასწაული და ჩვენს სოხუმის ქუჩებში გავივლით.
რამდენიმე დღეში იმ წიგნის პრეზენტაცია გაიმართება, რომელშიც მსახიობმა ლიანა მიქაშავიძემ მთელი თავისი და თეატრის ცხოვრება გააერთიანა. პრეზენტაციასთან ერთად კი რეჟისორი გოგა თავაძე თეატრალიზებული წარმოდგენით მოუყვება მაყურებელს სოხუმის კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის ისტორიიდან სხვადასხვა ეპიზოდებს. წიგნი, რომლის სახელწოდებაცაა სოხუმის ქართული თეატრი გისმენთ, სოხუმში გატარებული დღეების მოგონებაა. წიგნს ისევ წერს. და ჩაფიქრებული აქვს, რომ მომავალ ნამუშევარს ერთ-ერთი პიესიდან დამახსოვრებულ სახელს დაარქმევს. მე მეორე წიგნსაც ვწერ ახლა და მინდა აი ეს სათაური გაუშვებ გასაკურელია ბჭყალებში. ჩხაიძის სიტყვებია ეს, როცა ქალაქს ძინავს. არ ძინავს აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას.